თბილისის მერიის მუზეუმების გაერთიანების გენერალური დირექტორი ნინი სანადირაძე და თეატრმცოდნე ლაშა ჩხარტიშვილი მობრძანდით მოგესალმებით. მოგესალმებით. ჩემი ლექტორი იყო ქალბატონი ნინი. გამარჯობა. მობრძანდით თუ შეიძლება? მოგესალმებით. გამარჯობა. აქეთ დაბრძანდით. შეგიძლიათ აქეთ დაბრძანდეთ უკაცრავად. ლაშა მობრძანდით. ლაშა დაბრძანდით, გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხართ? გადასარევად. მიხარია რომ გხედავ თეატრმცოდნე და კარგად უნდა მოვიქცე მაინც რა ვიცი. ხო და ეხლა დაწვრილებით, აგვიხსენით, გაგვანათლეთ, რა ხდება და რა შესაძლოა. ნინი დაიწყებს ალბათ. კი ბატონო, ხალხონი გთხოვთ. პირველ რიგში დიდი მადლობა. მოგესალმებით ყველას, როცა ჩვენ საუბრობთ პროექტზე, რომლის პრეზენტაციაც არის დღეს, და აღინიშნოს, რომ ეს არის პროექტი, რომელიც თბილისის მუზეუმების გაერთიანების უკვე 3 წლიანი მუშაობის შედეგია, თუმცა დღევანდელი პრეზენტაცია გარკვეულწილად სიახლეს წარმოადგენს. გაერთიანება თავისთავად წარმოადგენს 9 მუზეუმის ერთობლიობას, თუმცა მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენთვის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი, გარდა იმისა, რომ მუზეუმები ქმნიან, ინახავენ და იცავენ ამ ყველაფერს, ასევე ქმნიან ახალ ცოდნას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და სამეცნიერო კომპონენტიც ახლავს ამ ყველაფერს. თუმცა საინტერესოა ერთი ეს ძალიან მთავარი, გარდა იმისა, რომ ეს მუზეუმები არის 19 საუკუნიდან შუა ლამის სულ ცოტა ხნის თანადროული და მნიშვნელოვანია, რომ არის სახელები, რომლებსაც აქვთ სახლ-მუზეუმები, ან მემორიალური სახლ-მუზეუმები და საქართველოს ისტორიის ძალიან მნიშვნელოვან სახელებს ვაერთიანებთ, თუმცა არსებობს ადამიანური ისტორიები, რომელიც მათ გარეშე ეპოქის განხილვა იქნება შეუძლებელი, ხო? ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ცხოვრობდნენ, მუშაობდნენ, მოღვაწეობდნენ, უყვარდათ, ძულდათ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მათ დატოვეს დიდი ისტორია. რა თქმა უნდა, ეს არის ისტორიული კონტექსტი, რომელიც არის პოლიტიკური, სოციალური, კულტურული და სხვადასხვა ჭრილში და არსებობს ასევე პირადი ისტორიები, რომლებსაც მუზეუმები ინახავენ, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და რეალურად ამ ისტორიებზე დგას ზუსტად ის შედეგიც, რომლის გამოც მათ სახლ-მუზეუმები ან მემორიალური ბინა მუზეუმები გააჩნიათ. ამიტომ, როცა ვამბობთ, რომ რა არის ჩვენი საკვლევი თემა, ეს არ არის მხოლოდ კულტურულ-სოციალური კონტექსტი ან სახელოვნებაცოდნეო კონტექსტი, რეალურად ეს არის ეპოქის კონტექსტი, თავისთავად თავისი ადამიანებით, ადამიანური ისტორიებით და თან ჩვენთვის ძალიან დიდი ფუფუნება, როცა სახელებზეა ხო საუბარი, ეს არის ილია ჭავჭავაძიდან უახლეს ისტორიამდე, მერაბ კოსტავამდე და ზუსტადაც ამ მიზეზებზეა საუბარი და არა მხოლოდ შედეგებზე, რატო ხდებოდა ეს ყველაფერი, როგორ ხდებოდა ეს ყველაფერი და რასთან იყო ზუსტად ეს იდეოლოგიური კავშირი. როცა ვსაუბრობთ პროექტზე, რომელსაც დღეს წარმოადგენთ კოტედეს ოსოწერეთლების მუზეუმის. უკაცრავად. დღეს ოფიციალური გახსნა, მე კიდევ ერთხელ მინდა მაყურებელს ვუთხრა, მიუხედავად იმისა, რომ 3 წელი მუშაობთ, ასე ვთქვათ, კულისებს მიღმა, ხო, ამ პროექტზე, მაგრამ ოფიციალური ათვლის წერტილი ამ მუზეუმის პროექტის უпростоრად არის დღეს. ან დასწრება შეუძლია ყველა მსურველს. თქო, ჩვენ მე მინდა თქვენი ეთერით ვისარგებლო და ვთქვა, რომ ჩვენი ღონისძიებები არის საჯარო და ზუსტადაც გაერთიანების ყველა ღონისძიება და ყველა აქტივობა არის ღია იმისთვის, რომ ნებისმიერი ადამიანის ჩართულობა და ნებისმიერი ინტერესის ადამიანის ჩართულობაც იყოს საინტერესო. ლაშა მემაპატიეთ შეიძლება ერთ რას ალბათო. ეხლა წარდგენის პროცესში დავაანონსეთ, რომ ახალგაზრდა მკვლევარებს ექნებათ საშუალება მათი კვლევების ფართო არეალზე გატანის. რამდენად საინტერესო იქნება იმ თაობისთვის ეს თქვა თუნდაც საბჭოთა დროინდელი რაღაცა კვლევების, ნიმუშების განხილვა, კვლევა, თუ პირიქით ძალიან საინტერესო იქნება. იქნებათ თუ არა? მოგესალმებით, ძალიან საინტერესო იქნება, ბუნებრივია ახალგაზრდებისთვისაც და უფროსი თაობისთვისაც, იმიტომ რომ სხვადასხვა ფაქტორებით არის განპირობებული ეს ინტერესი. უფროს თაობას აინტერესებს, როგორ უყურებს განვლილ ისტორიას, უახლეს ისტორიას, ახალი თაობა, ხდება მოვლენათა გადაფასება, ხელახლა შეფასება განვლილი ისტორიის, რა თქმა უნდა, თავისუფალი გადასახედიდან, იმიტომ რომ მაშინ ყველაფერი რაც იქმნებოდა, თუნდაც სამეცნიერო ლიტერატურა ისტორიაზე, აი მაგალითად, ძველი წელთაღრიცხვის მე-5 საუკუნეზე რო იწერებოდა მე-20 საუკუნეში, ხო? ესაც იყო ცენზურის პირობებში დაწერილი. ყველაფერი რაღაც გარკვეულ იდეოლოგიის ჩარჩოებში უნდა ყოფილიყო აუცილებლად და
ფაქტობრივად ითხოვებოდა ახალი ისტორია. ამიტომ ცენზურისგან გათავისუფლებული და იდეოლოგიისგან გათავისუფლებული ახალგაზრდა ამ მოვლენებს უყურებს სხვანაირად. თუნდაც ჩვენ გარკვეულ სპექტაკლებს დღევანდელი გადასახეთიდან სულ სხვანაირად ვაფასებთ. შეიძლება საბჭოთა პერიოდში ამ სპექტაკლებზე არის გადასარევი პრესა, კარგი შეფასებები, მაგრამ რეალურად მას არანაირი გარდატეხა არ მოუხდენია თუნდაც საბჭოთა თეატრის ისტორიაში. და ის სპექტაკლები, რომლებიც იგრძალებოდა მაგალითად, და აკრძალული იყო მასზე წერა და საერთოდ გახმოვანება, სწორედ ამ სპექტაკლებმა შეიტანა გარკვეული გარდატეხა პროცესში. რევოლუციურ ამბავთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ ნახეთ, გაკეთებული, დადგმული, შეფასებული, დაწერილი ახლებურად კიდე გააცნო ადამიანებს, ცოტა რევოლუციის ტოლფასია. მე რა მომწონს ყველაზე მეტად, ანუ თბილისის მუზეუმების გაერთიანება. ხო, აერთიანებს ნინი სანამ დაინიშნებოდა, არც ვიცოდი ამ მუზეუმების შესახებ უნდა გამოვტყდე და ნინის წყალობით გავიგე, რომ ასეთი პატარ-პატარა მუზეუმები არსებობს, რომელიც გაერთიანდა და მაგალითად ბარათაშვილის მუზეუმში რომ მივედი, მეგონა რომ ვიყავი ან ტეიტ მოდერნში, ან ისეთ ცნობილ მუზეუმში, იმიტომ რომ თანამედროვე ტექნოლოგიებით იყო გაკეთებული ექსპოზიცია. ანუ ბარათაშვილის მუზეუმში გაცოცხლდა ბარათაშვილის ეპოქა. მსახიობები კითხულობენ ჩანაწერებით, მის ლექსებს, არის მულტიმედიურად ეს ყველაფერი გაკეთებული. იცით რა ლამაზი ექსპოზიცია და ესე მიყვება ნელ-ნელა და აკეთებს ახლა ხან წერეთლის მუზეუმი გაიხსნა და რა მომწონს იცით მუზეუმი ჩემს ბავშვობაში, ხო? მეც საბჭოთა პერიოდიდან მოვდივარ, იყო მკვდარი დაწესებულება, სადაც სკოლიდან ძალით მივიყვნენ და მე რომ მივიდოდი ან ბავშვები მივიდოდით სკოლიდან თუ უნივერსიტეტიდან აანთებდნენ შუქს, მერე გაიხსნებოდა ექსპოზიცია და ასე შემდეგ. ეს ჩაბარდა წარსულს და მე მიხარია, ხო, ამ ყველაფერს და გახდა ცენტრი, კი. შემოქმედებითი მარტო ექსპონატებს კი არ ინახავენ და ამ სიძველეთ საცავებს უფრთხილდებიან, არამედ გაცოცხლდა და აი მაგალითად გასულ წელს ჩატარდა სამეცნიერო კონფერენცია და ამ პროექტის წინაპირობაც იყო ეს და ლექციების, საჯარო ლექციების ციკლი საბჭოთა პერიოდში ცენზურა და ხელოვანი და სხვადასხვა პროფესორები, ექსპერტები, სპეციალისტები ხელოვნების სხვადასხვა დარგებიდან სტუდენტებისთვის და ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის კითხულობდნენ ლექციებს და რამდენიმე ლექციას მეც დავესწარი. იმიტომ რომ მაინტერესებდა ამაზე ძალიან ცოტა საუბრობდა და ძალიან ცოტა საუბრობს დღეს. დღეს გახდა ტრენდული და ძალიან მოდური საბჭოთა პერიოდის ხელოვნების შესწავლა. და აი ამ კონტექსტში, იმიტომ რომ აი სიახლეს და ინტრიგაა მეცნიერისთვის, როცა იკვლევ შენ საბჭოთა პერიოდს. თუ უფრო მეტი საიდუმლო ინახებოდა, რა თქმა უნდა, ეს ფაქტორიც არის და აი ეს პროექტი, რომელიც ახლა მოიცავს ამ საჯარო შეხვედრას ციკლს, რომ იდეოლოგია და ხელოვნება არის ძალიან აქტუალური და საინტერესო. იმიტომ რომ ჩვენ დღეს გათავისუფლებული ვართ ცენზურისგან, მაგრამ იდეოლოგიისგან არა. ანუ დღეს სწორედ ამიტომ არის ეს აქტუალური, რომ ჩვენ ყოველთვის უნდა ვაფასებდეთ ისტორიას და ისტორიაში დაშვებული შეცდომები, თუ არ ვიცით და ამაში კარგად არ ვიქნებით გარკვეულები, ჩვენ მომავლისთვის ვერ გადავდგამთ ნაბიჯებს. ძალიან სწორი დრო აი ამ ყველაფრისთვის, ხო? რეალურად. ნინის უნდა რომ გითხრას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მიზანი, რომელზეც ჩვენ საუბრობთ და ეს მიზანი ზუსტად აი მუზეუმების აი რეორგანიზაცია, რეაბილიტაცია, ფონდების კარგად გაცნობის დროს ამოვიდა, როცა ეს რასაც აღნიშნავ ადამიანური ისტორიები ამოდის, აი ეს მიზეზ-შედეგობრივი კავშირები და მნიშვნელოვანია, როცა ერთი და იგივე მოვლენა სხვადასხვა კვალიფიკაციის ან სხვადასხვა ჭრილში როცა არის განხილული. დღეს ჩვენ საუბრობთ კოტე და სოსო წერეთლების მუზეუმის ჭრილში ზუსტად და ზუსტადაც სოსოს როგორც მხატვრის შემოქმედებითი ნაწილი არის. ეს არის ის ეპოქა, როდესაც ეს არ არის მარტო სოსოს, ხო? მიუხედავად იმ ცნობილი თვითმფრინავის თემისა, მნიშვნელოვანია ის მიზეზები, როდესაც ძალიან ბევრ სხვა ადამიანსაც შეეხო გარდა იმ დასჯილი თვითმფრინავის ბიჭებისა. და ასევე ზუსტად პარალელურად იგივე დროს ხდება კოტე წერეთელი, რომელიც არის ძალიან აბსოლუტურად სხვა მიმართულების, აბსოლუტურად სხვა რანგის ადამიანი და უნდა აღინიშნოს, რომ ისი სამეცნიერო წვლილი მნიშვნელოვანია, თუმცა უამრავი სხვა საკითხი არსებობს, აი შვიდღიანი ომის დროს კოტე წერეთელი ახლო აღმოსავლეთში იყო ერაყის მნიშვნელოვანი მოვლენების დროს და ზუსტად ეს მიზეზ-შედეგობრივი კავშირები, რომელზეც ვამბობთ,
ეპოქალური, სოციალური, იდეოლოგიური ცენზურა, სხვადასხვა რაზე იყო. ეს არ არის მხოლოდ რომ აკრძალული იყო საუბარი საბჭოთა პერიოდში ამაზე. ეს იყო უბრალოდ როგორც დღის ეს იყო მოცემულობა და იგივე შეგვიძლია ვთქვათ მერაბ კოსტავაზე, იგივე შეგვიძლია ვთქვათ ვახტანგ ჭაბუკიანზე და ყველა იმ მუზეუმზე. თუმცა აი როდესაც ჩვენ ახლა მემზადებით ილია ჭავჭავაძის მემორიალური მუზეუმისთვის და როცა მდინარეს მისეული კვლევა, ილია ჭავჭავაძესაც ჰქონდა სხვადასხვა ტიპის პრობლემები მაშინდელ ცენზურასთან. ეს არ არის იდეოლოგია და ცენზურა არ არის მარტო საბჭოთა მექანიზმია, საბჭოთა კომპონენტი და აი ეს ეპოქალური შედეგებიც არის საინტერესო, რომელიც დადგება. რაც შეეხება ახალგაზრდა მკვლევარებს, რომლებზეც ჩვენ ღიად ვაცხადებთ, რომ საჯარო იქნება და მათი ჩართულობაა ძალიან საინტერესო, ზუსტად იმიტომ, რომ ეპოქის შესწავლა უწყვეტი პროცესია. და ნინი, აი სწორედ ახლა დაუკავშირდით ისევ იმ თემას, რის გამოც ხართ აქ მოსული და მოდით ჩვენს მაყურებელს უთხრათ, როდის, რომელ საათზე, სად და როგორ და მოკლედ ყველაფერი ინფორმაცია მივაწოდოთ აი ამ პროექტის შესახებ და დაგემშვიდობებით აი ამ ინფორმაციით. მადლობა. პროექტის დღევანდელი პრეზენტაცია ეს არის ბაქრაძის ქუჩაზე, ზაქარია ფალიაშვილის მემორიალური მუზეუმის საგანმანათლებლო სივრცეში, დავით ბაქრაძის ქუჩა, რომელიც მდებარეობს ვეირაზე და არადიდუბეში 6 საათზე. თუმცა ყოველი თვის მესამე ხუთშაბათს ჩვენ გვექნება უკვე დღეიდან საჯარო შეხვედრების ციკლი, რომელიც პროექტს იდეოლოგია და ხელოვნება დაუკავშირდება. რა მაინტერესებს ინტერნეტ სივრცეში დაიდება ეს ინფორმაცია, სადაც შეგვიძლია ვნახოთ. ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანს შეუძლია ეწვიოს გაერთიანების გვერდს და ასევე ჩვენ სოციალური მედიის სხვადასხვა გვერდს Facebook-ზეც. ერთი პატარა კითხვა თუ შეიძლება, სპიკერები, როგორც ვიცი, იქნებიან სპიკერები ამ პროექტის ფარგლებში. თუ არის ცნობილი, იმიტომ რომ ალბათ იმ ადამიანებისთვის, ვინც მოვა აი ამ ასე ვთქვათ პროექტის ფარგლებში, ძალიან მნიშვნელოვანია ვინ იქნება სპიკერი, ასე ვთქვათ. და ძალიან მნიშვნელოვანი და ზუსტადაც ყოველი ხუთშაბათის კალენდრისთვის ეს ადამიანები უკვე თავიანთი თემებით იქნებიან გაცხადებული და ნებისმიერი ადამიანისთვის იქნება ღია ამ ღონისძიებაზე დასწრება ამ საჯარო ლექციაზე და ასევე დღევანდელ პრეზენტაციაზე კიდე გამოიკვეთება ჩვენ გვაქვს ესეთი სია უკვე დაინტერესებული ადამიანების, რომლებიც აპირებენ ამ კვლევით პროექტში ჩართულობას, ასევე მათ შორის ახალგაზრდა მკვლევარებს. ძალიან საინტერესო წარმატებას ვუსურვებ. და რაც გექნებათ ახალი აუცილებლად გაგვაგებინეთ რომ ვისაუბროთ რომ დღეიდან აღარ მოგაწყენთ. ბატონო ლაშა, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან ბევრჯერ დაგპატიჟებთ ჩვენთან ეთერში. ნუ იცინით ასე მორცხვათ, იმიტომ რომ მე უნდა ვაღიარო. ბატონი ლაშა არის თეატრმცოდნე და ერთ-ერთ სპექტაკლზე როცა იყო ის მოსული, რაღაცნაირად ისე მოხდა, რომ მეორე წელი ვთამაშობდი და ძალით დავაწერინა რეცენზია. თუმცა ბევრი არ მაქვს და არ მადიდა ამ რეცენზიაში, ეთყობა რაღაც ვერ ვქენისე. მაგრამ შენოდა გაქონდა გერიდონ ისეთ. არა, რატო, როგორ გეკადრებათ ჩემს საქმეს ვაკეთებ. ბატონო ლაშა, აი შემდეგ რომ დაწერთ დიდ რეცენზიას ჩემზე, მე კიდევ როგორც ტელეწამყვანზე. ანაირად მოგიპატიჟებთ. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებ, ძალიან კარგი გაგაცილებთ. თქვენი სტუმრობა ჩვენ. გაცილებთ, ჩვენი სტუმრები იყვნენ ნინი სანადირაძე, ლაშა ჩხარტიშვილი, მადლობა ძალიან დიდი. ნახვამდის. კარგად.